კოალიციამ თავისუფალი საქართველო ქვემო ქართლში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა. საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად პოლიტიკური გაერთიანების წევრები რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში იბრძოლებენ. კახა კუკავას განცხადებით, თავისუფალი საქართველო მზადაა ოპოზიციურ პარტიებთან საერთო მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის დასახელების საკითხზე კონსულტაციები გამართოს. თავისუფლება ელოდება რუსთავში რუსთაველი დავაყენეთ, დმანიში დმანიში, წალკაში წალკეხილი და ასე ყველა საარჩევნო ოლქში. ეს იქნება ის ხალხი, რომელსაც არც საკანში დაჯდომა არ გაუკვირდება, არც რუსთაველის გადაკეტვა არ გაუკვირდება და საბრძოლველი თუ იქნება არჩევნების გაყალბების წინააღმდეგ, ეს ხალხი იბრძოლებს.